გამარჯობა, მე შერმაზანა ვარ და ამ ვიდეოში განახებთ თუ როგორ გადავიღოთ თბილისის ან ნებისმიერი სხვა ქალაქის კოლორიტული ადგილები Samsung Galaxy S25 Ultra-ს მოწინავე კამერით. ალბათ ნახეთ ჩემი ახალი ალბომი, სადაც თბილისის ძალიან ეფექტური ფოტოები გამოვაქვეყნე. და რაც ყველაზე საინტერესოა, ყველა ეს ფოტო Samsung-ის უახლესი ფლაგმანით არის გადაღებული. ამ კადრების გადასაღებად გამოვიყენე გაუმჯობესებული ფართოკუთხოვანი კამერა, რომელიც უკვე 50 მეგაპიქსელამდე გარჩევადობის ფოტოებს ქმნის. პირველი კადრის გადასაღებად ძველი თბილისის ქუჩები შევარჩიე. იქ ბევრი საინტერესო ადგილი არის, რომელიც შეიძლება გადავიღოთ. ეს რჩევები გამოგადგებათ არა მარტო თბილისის, არამედ ნებისმიერი მოგზაურობის დროს და განსაკუთრებით ის შემთხვევაში, როდესაც აუცილებელი არის ფართოკუთხოვანი ობიექტივის გამოყენება. ჩავრთავ კამერას, გადავერთვები 0.6-იანზე და ეხლა ვეცდები გადავიღო ეს ობიექტი. ახლა მაქსიმალურად ვცდილობ ჰორიზონტი სწორი იყოს, ცაც ძალიან ლამაზი არის, ასე რომ ცაც მინდა რომ მოვახვედრო ცოტა. და შვენიერი, ფონი კაი გამოვიდა. ნახოთ გადავიდეთ ახლა შემდეგ ობიექტზე. მოვიდეთ მეორე ადგილზე, აქედან გადავიღებთ ახლა ძველი თბილისი, ეს არის აბანობის ტერიტორია, აი ხედავთ აქ, სადაც ვარ ახლა. ახლა ჩავრთავ კამერას, ვცდილობ მაქსიმალურად შევინარჩუნო მესამედის წესი და გადავიღოთ. ახლა რა ქვია გაჩვენებთ, როგორ ჩავრთოთ მესამედის დანაყოფები. შევდივართ პარამეტრებში, settings და აქ უნდა იყოს composition guides. აი ეს, ჩავრთავთ ამას. აქ რამდენიმე ოფციის არჩევა შეგიძლიათ, მათ შორის ყველაზე კარგია grid lines and level. ანუ საშუალებას მაძლევს ჩავრთო როგორც დანაყოფები ეს ზოლები, ასევე ჰორიზონტის დაცვის პატარა მანიშნებელი, რომელიც საკმაოდ გვეხმარება ხშირად. ახლა შემოვედი. აქ არის ყოფილი სასტუმრო ლონდონი. ტელეფონი არის ძალიან ლამაზი. ალბათ ძალიან ბევრმა იცით ეს. ფართოკუთხოვანი კამერით გადაღებისას ყურადღება მიაქციეთ, რომ ფორმები პროპორციულად ჩასვათ კადრში. ეცადეთ მიყოლადი ხაზების პრინციპი გამოიყენოთ, რაც თვალისთვის მთლიან კადრს მეტად ეფექტურს ხდის. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მიყვარს RAW-ს გადაღება, Galaxy S25 Ultra-ს ფართოკუთხოვანი კამერა ის კამერაა, რომლითაც პირდაპირ JPG ფორმატში ვიღებ და თქვენც გირჩევთ იგივე მეთოდით გადაიღოთ. ამ smartphone-ის განახლებული პროცესორი ზუსტად ხვდება, როგორ უნდა დაამუშავოს ნედლი ფაილები იმისათვის, რომ ძალიან ეფექტური კადრი დასვას, რომელსაც ცალკე დამუშავება საერთოდ აღარ სჭირდება. და ბოლოს, Galaxy S25 Ultra-ი გადაღების ერთ-ერთი დადებითი მხარე რაც არის, სოციალურ ქსელში პირდაპირ ვაზიარებთ ფოტოს უმაღლესი ხარისხით. ყოველგვარი კომპიუტერში გადაწერის და მეხსიერების ბარათით გადაერთების გარეშე. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და სასარგებლო ინფორმაცია მიიღეთ. ვიდეოს კომენტარებში დამიწერეთ თუ რა რჩევების მოსმენა გსურთ მობილურ ფოტოგრაფიასთან დაკავშირებით. კარგად.